გვაქვს მამულის შვილებს, ხმალი ვიყიდოთ მტერს რომ დაუხდეთ. ისეთი ჯიპით უნდა მოვიდეს, რომ ჩემს აიფონს სვეტში მოუხდენ. ნატოც კარგია, რუსიც კარგია, გამოიცვალეს 7 პარტია. თუ გინდა კიდევ 7-ს გამოვიცვალი, ეგ არის ნაღდი დემოკრატია. დაიძინე. გაიღვიძე. დავე ბევრი ჭამე. მერე ერი დღე და ღამე ფიქრობს. გვეშველება რამე, გვეშველება რამე ერთხელ საქართველოში. აბა რა. გვეშველება რამე, გვეშველება რამე ერთხელ საქართველოში. აუ, შანსი არ არის. ფისო ბოტკოველის ჩურჩულები არ არის მხოლოდ გადაცემა. ის იხვების გადაფრენასაც უშლის ხელს. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და სანამ გადაცემას დავიწყებდე, მანამდე მინდა გთხოვოთ მოარიდოთ ბავშვები და სუსტი გულის მქონენი ტელეეკრანებს, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვისაუბრებთ თემაზე, რომელმაც მთელი ქალაქი მოიცვა. სტუმარი ჩემ სტუდიაში. მოგვიყევით ყველაფერი დეტალურად, იმიტომ რომ მთელი საქართველო სულგანებული გვისმენს. დამოგიყვენე ნიკო. დაწყნარდით? მე რეალობას ვერ გადავახდენი. არ აჩქარდით. ბოლო ბულკა იყო. წვრა გვაწყობდა. პირველი სამი კარტი მომივიდა, ჩემი ცხადება იყო, რო აქ ვეყო 9. მოვიგებდით. გავშალე კარტი, ერთი ჯოკერი, ორი ჯოკერი, ტუზ კოზირი. წყალი მიაყოლეთ. მადლობა. გავაქანე და ვერში კოზირი მაცხადა. მერე ისე ვერში კოზირი, ვალეტი ხო უნდა გადმოეგდო, ტუზი კაროლი დაეცა. ვერ ვიტან მამაკაცებს. გადმოაგდეს როგორც იქნა ვალეტი და ბოლო მეცხრე კარტი მეჭირა შვიდიანი გული. ადგა ამ იდიოტმა და ჩემ შვიდიან გულს გადაარტყა რვიანი გულის ბოლო კარტი შემინახა, თანაც ჩემი მეწყვილე. საკუთარი სიძე! წაგეგლიჯათ. ადამიანი, რომელმაც წაგლიჯა, ახლა სტუდიაში შემოვა. თქვენი სიძე აქ არის. ვინ დაპატიჟა საერთოდ? შო, მგონი. იმასთან საქმე არ მაქვს. მე მაინტერესებს, რაც ქალბატონმა ჩვენთან სტუდიაში მაყურებელს მოუყვა, თქვენი აზრით ყველაფერი ტყუილია? იცით რა არის ტყუილი, არ არის, ანუ ესე მოხდა, მაგრამ ეს ყველაფერი მე შეკნებულად მე არ გამიკეთებია, ეს შემთხვევით მომივიდა, ხო ხვდებით? ამიტომ მე მინდა ეხლა პირდაპირ თქვენი ეთერის საშუალებით ამდენი ხალხის წინაშე მე არაფრის არ მცხვენია, მინდა რომ ჩემ სიდეც მე ბოდიში მოუხადო, ბოდიში იმ სიდედ რომ აპატიე. მეც მინდა შეურიგდე ჩემ სიძეს. მაპატიე რა, მაპატიე, ხო იცი როგორ არაფერია, არაფერი. ხო იცი როგორ მიყვარხარ. არა. ოჯახი გაერთიანდა, მაგრამ მეორე მხარესაც უნდა მოусმინოთ. ადამიანი, რომელიც მათ წინააღმდეგ თამაშობდა, ახლა სტუდიაში შემოგვიერთდება. აი ხა ამას რო ნამუსი ქონდეს, აქ უნდა მოვიდეს. ამას რო ნამუსი ქონდეს, ეხა აქ უნდა მოვიდეს. მეორე რატო არ მოვიდა? ძალიან რაღაც შერჩენილია ეტყობა კიდე რაღაც ხო? ისინი ძალიან სისრუეს ამბობენ, თავიდან ბოლომდე სისრუეს ამბობენ. ანუ ჩვენ ვანიშნებდით კიდეც, ცვეტაობდით კიდეც და რაღაც ეგეთ რაღაცებს ვაკეთებდით, მაგრამ ცვეტაობდით. დიახ, ცვეტაობდით, კი რა, არ არის პრობლემა, მაგრამ მათ თამაშის დროს უნდა ეთქვათ ეს ყველაფერი. ანუ თამაშის დროს უნდა ეთქვათ ეს ყველაფერი. და ერთი წუთით რა. ჩემო კარგო, ერთი წუთი შენ რომ ნამუსი ქონდეს მაქენა დავიწყო, საერთოდ არ უნდა მოსულიყავი აქ, ხო? ერთი წუთი. მე თქვი რომ ესენი ცვეტაობდნენ, ხო? ხო და მე რომ კი ბატონო, გეტყვი. თამაშის დროს რატო არ თქვით განაცვალე? თქვენ იუარეთ. მე არ შემიძლია თქვენ თქვენ იუარეთ. ეს არის ზემოქმედება რა. დამშვიდდით. დამშვიდდით. მე მინდა ჩემი აზრი მოგახსენოთ.. თამაში თამაშია, წესი წესია, ეს კი ფისო ბოტკოველის თოქ-შოუა ჩურჩულები. ამიტომ ჩვენ ყველა შევარიგებთ. გთხოვთ, შერიგდით. გაბადიეთ რა ვხდა ეხლა, ეგრე მოხდა. არა, უბრალოდ თქვენ იუარეთ. არა, კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ თავანი უნდა ჩაბარდეს. რეკლამის შემდეგ არ გადართოთ. ამაზე მეუბნებოდნენ რომ უარს ამაზე ვიბრაზდებოდი ქალბატონო ბიჭო. კაია მიდი, კაია. ოდნავ სალომე, ოდნავ წინ გადაიწე სალომე. ეხლა ავიწიო. ავიწიო? მარჯვნივ წადი, მარჯვნივ წადი. ჩემგან, შენგან. ძალიან უკან გადიხარ, ჯერდას ფიცავარ, ძალიან უკან გადიხარ. კარგია. ოდნავ წინ წამოდი. აიწიე, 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 აიწიე. დაუშვი, დაუშვი, დაუშვი. არმენამ სწავლა შუაგზაში მიატოვა. ამიტომ მან მხოლოდ მანქანის დაშლა იცის. აი დუბაიში ახლა ხელს გიგებს ედის ვა ნახე როგორ ვაფშე ნესპრავედლივას გაიგე. ეხა მე დავაკვირდი რომ ვინც მუშაობს იმან უნდა ჭამოს გაიგე. მაგრამ მე მუშაობ თქვენ გაჭმევთ ეგ როგორია ვაფშე არ შეიძლება ეგ. Это несправедливо, брат. მაიცა ქარე, ეხა შენ რაღაცა თრაქი ნუ გააკეთე. მე რომ მუშაობ შენ რა არ ჭამ ხოლმე? ჰა? მეც მაგას არ ვამბობ მერე რო გამათამამე გამანებივრე აქ. არ შეიძლება ეგრე მერე ბევრი მაჭამა. აი ეგრე რა. რა შავი ძამა რა ვახართ? ცალიათ? რა ხდება ელანძე? გურული ხარ ძამა? რა ზამარა ოი? ძამო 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 შემიხადე მანქანას ძამო ძამო ძამო. ძამო ხო ხო. შეხედე რა ფულეს გულეს ეს რებს არ კაცრო თუთუსი კაცია რა. როგორც საჭიროა ესე დაიმსახურა. მაიცა რა. ტყუილს ხო იცი მოკლე. აი გამარჯობა თქვენი. მანქანას თქვენ აკეთებთ? კეთებს კი არა ძალიან მაგრა ვაკეთებ. ქოჯი რა ხდება რა პრობლემაა? ო, ნეგლელი ხარ ბიჭო? პრობლემას განგოლები. რა ხდება პრობლემა გაქვს რამე? ხო რაც ხა გაუფუშტა მანქანა და წამოდი ერთ მიმიხედე ჩემი შენ მომიზე ზუგდიდელი ხარ? ხო აბა საიდან იცი? ბიჭო მიტუე შეზომჭამესნე? არა რა თუთუსი კაცი როგორც დაიბადება, ესე იგი ეროვნებას კი არა კუთხე შეცვალა. ნახე რა მერაბ რა ეხლა გავგიჟდები რა ნახე რა ნახე. მაისა დასტოინად ცირგო ერთად გავგიჟდეთ. ო კაი წავიდა ჰა. აი მერაბ რა ნერვები მაშრება რა ნერვები. კაი ხო ჯანდაბას გურული და მეგრული ხო მაგრამ ბიჭო ეს პორტუგალიური საიდან იცის ბიჭო ეს ვინ არის? ბიჭო ეგ მამიდამისთან ერთად ეგ ხო ჩამოთრეულია იქ ცხოვრობს გაიგე? ხო და იმას შვება რა ქვია ტელესერიალებს უყურებ ბრაზილიურს. ხო, მერე? იქ კიდე მერე ხმამაღლა ხო არის ქართულად ჩუმად ხო არის ბრაზილ უსმენენ. და მაქედან ნახე რა. რაში შეიგიზე სანამ ბაჯა. სანამ მაუნ ეროვნების სუფთა ბრაზილიიდან არის ჩამოსული. მაგარი კაცია რა. აი ეს აი ხა ამას ნახე რა უნდა გავუკეთო რა. მოეცა აი ხა ნახე. გაუმარჯოს. მაგრამ რატო ვაფშე ყველაფერს გავაკეთებ? ვა რა კოლკალեց კოლკაზე. როგორ რა ქარმა გადმოგაგდო? ვინ არის შენი? მოდი ისე რა მინდა. ბებია ჩემი და დედა, კაროჩე კაკი ეს ლუშა. შემოიყვანე მანქანა, სირგო, მიდი გააკეთე ის. არ მინდა აფერისტი ხარ ვიღაცა თო გააკეთებ ბიჭებო მაშინას. მარა ბიჭო კახელი კაცი ვარ ბიჭო გზაში ვარ დავტოვე ბიჭო მარა ბიჭო გაიცაე ბიჭო აი გაიცაე აბა წამო აბა ძმა სად არის შენი მანქანა? ეგ არის მაიტა აბა ბიჭო არა ბიჭო მე კახეთი ვარ. ეკა ძაბანაძე ღამღამობით გლეხის ფორმას იცმამს და ღარიბებს სესხებს აღებინებს. მე მგონი ყველაფერი წესრიგშია ეს საბუთები და ნახეთ რა ვიცი. ბატონო დავით. ცოტა ვღელავ და ხო ხდებით. ნუ ღელავთ, ასეთი ხელფასი თქვენ შეგიძლიათ გახდეთ ჩვენი ბანკის, მშუტე ბანკის VIP კლიენტი და ისარგებლოთ განსაკუთრებული პირობებით. რო ვერ ხვდები რას ნიშნავს, ხო ხვდებით ეს განსაკუთრებული თქვენ აქ ხელი მოაწერეთ და ყველაფერს მიხვდებით თუ შეიძლება. კი ბატონო, აი აქ ამ ფურცელზე. აქ ხო? დიახ. განსაკუთრებული პირობები? განსაკუთრებული პირობები. საინტერესოა. კი ბატონო. ნახოთ განსაკუთრებული პირობები. ოფიციალურად მშუტე ბანკის VIP კლიენტი ბრძანდებით. ძალიან კარგი. თქვენ კმაყოფილი იქნებით აუცილებლად. დაიწყო უკვე? დიახ. აა გამარჯობა. წამოდგები მაშინ რაღაც ისე. ფეხზე უნდა ვედგე, ქალბატონო ეკა. სპეციალურად თქვენთვის. რას ლაპარაკობ? ძალიან დიდი მადლობა. ხო, აუ, რა მაგარია. მადლობა გოგონა. ქალბატონო ეკა, კარგით რა, ახლა. ხო ხვდებით მაშინ ფეხი ფეხზეც გადავიდებ, მაგრამ კმაყოფილი ხართ? ჯერ სადა ხართ? რა თქმა უნდა. თქვენ მომენტალურად დაგიმტკიცეთ სესხი 70%-ში. ეწუთი რა გოგონა რა 70%-ში? თქვენ ხო არ უბერავთ რა 70%-ში რა ამბავია 70% თქვენი დედა ცვატირე მართლა რა. არ საერთოდ არ მჭირდება თქვენი არაფერი რა. ეგ რა ხდება რა ამბავია? დაცვა დაწყნარდით თუ შეიძლება ეს ჩვენი VIP კლიენტია, მას ყველაფრის უფლება აქვს. ხო, კარგი, კარგი. თქვენ მართლა თქვენი მოდი რა თქვენი დედაცება. ერთი წამით, ნუ წუხდებით, რატო იშლით ნერვებს? თქვენ ჩვენი VIP კლიენტი ხართ. ყველაფერს ჩვენ თვითონ გავაკეთებთ. ერთი წამით. რას აქეთ? აი ჩვენ მათ საზიზღრების ანუ რას აკეთებ ერთი წუთი ჩათმაშებთ. აი ჩემი ერთი წუთი ხო? კარგი ხო ერთი წუთი კარგი. აი მე აი მე კაცო აი შეცუდო. აი VIP კლიენტობა რაღაცა კაი პონტი ყოფი. როგორ თუ შეიძლება რომ გააგრძელოთ. ხო არა რატო მიცემ კარგი ეს VIP კლიენტობა რაღაც პონტში გააგრძელოთ თუ შეიძლება. თქვენ თქვენ როგორ არაფერს თქვენ შეიძლება თუ შეიძლება რა. ზემო ჩხლართაულის ტყეში არსებობს მსოფლიოში ერთადერთი კანონგარეშე ბუნაგი, რომელშიც დათვები კი არა, ბოზები ბინადრობენ. მაშ ასე. ჩემო უძლებელო ბოზებო! ბოზი შენ თვითონ ხარ. გაჩუმდი ბოზო ჩათლაშქრა. მომისმინეთ ეხლა. იყო დრო და მომენტი, როდესაც ერთ ქართველზე 10 სპარსი მოდიოდა. თქვენ კი თქვენ 20-30 მამაკაცი უნდა აიტანოთ. მზად იყავით? ვინ რა წვრილში გაგიხილავთ და როგორ რაკურსში, ამას მნიშვნელობა არა აქვს. მე ყველაფერს ვერ გავაკეთებ. ასტლარს დაამატებინებ და გააკეთებ, დურა. და ბოლოს, ჩვენი დევიზი დღეიდან იქნება. ბოზებს სიცოცხლე, კაცებს სიკვდილი. ბოზებს სიცოცხლე, კაცებს სიკვდილი. არ ვარგა, საქმის დროს ხო კივით? კრინში გამიკეთე. ბოზებს სიცოცხლე, კაცებს სიკვდილი. ბოზებს სიცოცხლე, კაცებს სიკვდილი. კარგია, ლადნა. შიას, იატკრივავი ძვიერი და მტერს უშვებ. მოემზადეთ, ვისაც გინდათ რა პოზაში დადექით. აი, ბიჭებო, შევესრიე! მაშ ასე, მიდი რა. სოფლის შენებას რა უნდა, ერთი პირველი ხმა უნდა, ხომ უნდა? აი, ზუსტად ასე აშენდა გვერდზე სოფელი. მაგრამ ვერ ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე. მივედი ერთ ძალიან მნიშვნელოვან დასკვნამდე რა. ხო. მაინც ხალხმა გადაწყვიტოს, მაო SMS-ების მეშვეობით რა. როგორც ტელევიზორში ახვამე რა. შენი ნომერი იქნება 7, შენი ნომერი იყოს 10, ძმაო. მაინდა რა. დაე მოსახლეობამ გადაწყვიტოს, ვინ იქნება ჩვენი სოფლის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის პირველი მოადგილე. ხო. გაწყობთ? როგორ? ხო, 7 ჩემია. ჩემო ძვირფასო ხალხო, ხმის მიცემის დასრულებამდე დარჩა სულ რაღაც 2 წუთი. თქვენ კი ჩემო კანდიდატებო, იმისთვის რომ მიმართოთ ჩვენს უსაყვარლეს მოსახლეობას, ანუ თქვენს გულშემატკივრებს, სამადლობელი სიტყვით 30-30 წამი გეძლევათ. მეტი არა. ცოტა ხართ? ცოტა ვარ. პირველი თქვენს წინაშე გამოვა. გელოდი, მიდი ჰა, მოდი. მიდი. დროზე. პატივი და მოწიწება. ჩემო ძვირფასო თანასოფლერებო, მე მინდა დიდი პატივისცემა გამოვხატო თქვენს მიმართ და გადაგიხადოთ დიდი მადლობა. კაი, ამოეწურა დრო. კაი, SMS-ებისთვინა. ამოგეწურა დრო, ძმაო. ახლა კი ჩემო უსაყვარლესო თანასოფლელებო, თქვენს წინაშე წარდგება ჩვენი უსაყვარლესი, უკეთილშობილესი ადამიანი, კაცი სოფლის მნათიმნათობი, ჩვენი ყველას უსაყვარლესი პიროვნება, მეობა, კაცობა და ადამიანობა. მაშ ასე მოემზადეთ. ყოველგვარი შესავლის გარეშე, აი სიყვარულით რომ ეძახით. გიჟი ომარა! შეხვდით. მოდი, დავიწყო. ისა, ბიჭო, საბანაძეები დაცხე. დავიწყო, მოდი ნუ ამოსვლა. გასულ კაი. ნუ აი. ასე იცი. რა შეგიძლია, რო რა დათო დგას იქ. დათო გააჯი! ქალბატონებთან ბოდიში. წავიდა, მიდი. მოიცა. ავიღო, არა, ჯერ არა, ემოცია. ემოციაში ავიღო. ხალხო! მე მინდა ბოდიში მოგიხადოთ სულ ყველასა. ვისაც ვერ უთხარი და ვერ გავაფრთხილე რომ SMS-ები იყო ფასიანი. მადლობა. რას? კაი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენს უსაყვარლეს ომარას. მას ასე ხმის მიცემით დასრულებამდე დარჩა 10 წამი, 10 დღე, 1, ვარჩა. წადით, დაიშალეთ. ეი არა რა, ძალიან მაგარი ვარ, გეუნები ბიჭო, აი შოუმენი ვარ, ჩემ გეუნები რა, აი რა უნდათ ბიჭო იმ ტელევიზორებში ეგ წარაყუები რო ცხედა, გეუნები რა. მე უნდა ვიყო მანდა რა. აი. სუპერმენის ბეთმენი შოუმენი. ხო. ხმის მიცემა შეწყდა. შეწყდა. სულ შემოვიდა 40,004 ხმა. 40,004 ხმა შემოსულა. მაშ ასე, ეხლა გაირკვევა თუ ვინ გახდება ჩვენი სოფლის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის პირველი მოადგილე. 40,000 ხმა მიიღო ერთმა კანდიდატმა. 4 მიიღო მეორე. კარგი, უფროსო, რა დაგტანჯა თქვი რაღაც. მაშ ასე მოადგილე ხდება. მოადგილე ხდება. მაიტა რა, მაიტა რა. თქვი კაცო რა, ამაღერე ღე რა. მოადგილე ხდება. ვინ რა? რა, გავიდე რეკლამაზე. რა რეკლამა კაცო? რეკლამა! მოვბრძანდით ჩვენი სოფლის წისქვილში. დავქვით ყველაფერი. პირველი კილო უფასოდ. ჩვენი სოფლის წისქვილი. იქ. დაგიბრუნდით რეკლამიდან. მაიტა რა, კაი კაცო. ნუ დაგტანჯე რა კაცო, მაიტა რა. ამოღერე. ჩემ მოადგილე გახდება. რა თაყვირი ვარ კაცო. გელოდი. რანაირად მაახერხე ბიჭო? რანაირად მავახერხე და მამაჩემის ნაქონი ნოლ-შესტი გავყიდე. პაპაჩემის ქამარ-ხანჯალი კიდევ ერთხლისა ისა დავა ლომბარდე. მიტები კიდე ეგენიც მივაყიდე, ძროხებიც გავყიდე და 40,000 ლარი SMS-ებში გადავიხადე. აი ეგრე. ოჩა. ხო და ხელფასი რამდენი მექნება, რასდენს მომიმატე? 400 ლარი. ეგ რამდენია? ოთხი ცალი 100 ლარიანია. არა. ხო. ცუდი არ არის 400 ლარი კაია. 400 ლარი კაია. ერთხელ სტიუმ და ჯეიმსმა გაყიდვების მენეჯერი გაყიდეს. და თუ თქვენ ახლავე შეიძინეთ ფურთი მენ ჯოკერს, მასთან მოყვება საჩუქრად ანჟელა. ჯეიმს, ანჟელა შემოიყვანა რა თქმა უნდა. ანჟელ? ე, მოიცა, კაცო. და გააღებებ ჩემ წოლს, კაცო, თავი. გეუნებ, შევამბობ. არ შეგვიძლია გალო. გააგრძელებ კაცო ეხლა. კარგი, არ არის პრობლემა, მაშინ დარეგეთ ეხლავე და თქვენ საჩუქრად გადმოგეცემათ სტაფილოსა და ქუსლის სახეხი კომბინირებული ქვა. ძალიან კარგი. კიდევ რა გვაქვს წიუ? ო! რამდენჯერ გითხარი წიუ? ოჰო. კარგი, თავიდან მკითხე. კიდევ რა გვაქვს წიუ? ოჰო! ახლა ჩვენ ჩვენ ძვირფას მაყურებელს უნდა შევთავაზოთ უნიკალური და ყველასათვის საჭირო რამ, ჯეიმს. ჯანმრთელობა წიუ? უფრო მეტი, ჯეიმს. ღმერთო ჩემო, ნუ თუ ეს ის არის, რასაც მე ვფიქრობ. დიახ, დიახ და ისევ დიახ, ის არის ახალი მტკიცინა ბანკომატიდან სულ ახარ გადმოცურებული New 5 Gel 2015. უკაცრავად ბიჭებო, ტაქსი მიცდის გარე და ორი ხუთიანი ხო არ გექნებათ რომ დამიშალოთ, ა? აჰა, ხედავთ ძვირფასო მეგობრებო, ტაქსის არა აქვს ხურდა და თუ ეს ბატონი 10 ლარიანს ვერ დაშლის, მას ორმაგის გადახდა მოუწევს. ორმაგი რა საშინელებაა? ვაიმე, რა გამოდის ორმაგი უნდა გადავიხადო? გამოუვალი მდგომარეობა მეგობარო, არ არსებობს. შენ შეგიძლია სულ რაღაც 100 ლარად ახლავე შეიძინო New 5 Gel 2015 და გადაიხადო ტაქსის ფული. შეიძინე არაჩვეულებრივი მტკიცინა ბანკომატიდან ახალგადმოცირებული New 5 Gel 2015. ღმერთო ჩემო, რა ბედნიერება, ორმაგის გადახდა აღარ მომიწევს. მაშ ასე, თუ თქვენ დარეკავთ ახლავე და დღესვე შეიძინეთ New 5 Gel 2015-ს, მასთან მოყვება საჩუქრად New Iron 1 Gel 2016. Oh my gosh. Yes, gosh. დღესვე ჯეიმს? Of course, gosh. Oh my. Gosh, yes. Gosh, gosh. მოიცა, მოიცა. რაღაც მომატყუეთ, ხო? ანუ 5 ლარი ვიყიდი 100 ლარად? და რა გამოდის რომ 95 ლარი წაგებაში რო? არა მეგობარო, არა. როდის შეიძინეთ New 5 Gel 2015? დღეს? და ვინც დღეს შეიძინეთ New 5 Gel 2015, მას საჩუქრად გადაეცემა New Iron 1 2016. ღმერთო ჩემო, რა უკაცრავად, oh my gosh. Oh my gosh, რა ბედნიერება. Thank you. ნუკრი ექიმის კლინიკაში საყოველთაო დაზღვევა არ ვრცელდება, რადგან აქ არაფრისგან ხარ დაზღვევული. კი დაბრძანდით. დაბრძანდით, თქვენ ბრძანდებით, ხო? კი ბატონო, დაბრძანდით, დაბრძანდით, ხო. აი აქეთ, აი ესე დაბრძანდით, აი აქეთ, დაბრძანდით. რა გჭირთ ქალბატონო, გასწორდით წესში, შეულებრივია. აი, მანილებიო თუ რაღაცა ოსტეოხონდროზი. ხო. უნდა გაჩვენოთ, აი. აი ამაზე მეც ხო, აი ამაზე მეც ხო, შვილო. კაი. აი მე აი ამაზე მეც, აი მეტი აი შეხედე, აი მე ეხლავე გახსენებთ, ხო, აი წელი აი აქ ნუკრი ექიმო. ხო, ცაცა გისმენთ. კი და ერთი წუთი მოდი ნუკრი ექიმო. დაბრძანდით. რა არის ცაცა, რა ხდება? ერთი წუთი ბებო, ბოდიში, ერთი წუთი უკაცრავად. ნუკრი ექიმო. რა არის ცაცა, გისმენ, რატო არ მომუშავებ? ხო ხედავ რომ პაციენტი მყავს, ხო? ახლავე თუ არ მოხვალ, არც პაციენტი გეყოლება და არც სამსახური გექნება. რას ქვია ახლავე თუ არ, რას გულისხმობ, ვერ გავიგე, რა რას ნიშნავს? ხედავ ამ ფოტოს. მერე? აი ამ ფოტოს მამაჩემს ვაჩვენებ. და მამაჩემ ინახავს როგორ მკურნალობთ ან მოხუც ქალს და გაგაგდებ სამსახურიდან. ახლავე თუ არ მოხვალ. გამიკეთებია, მაგრამ ეს ფოტო ამაში ჩანს რომ აკეთებ და ძალიან კარგად. აი მე ცაცა რა მამაშენს აჩვენებ, ხო არ გაგიჟდი, არაფერს არავის არ აჩვენებ. კარგი, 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 თანახმა ვარ. კარგი, ერთი წუთი გავუშვე პაციენტი, ხო აქ ხო ამასთან ერთად ხო არ იმას ვიზავთ, ხო? ერთი წუთი ცაცა, ნახე რა, მაინც თავისი გაიტანა ისე. უკაცრავად ქალბატონო, თუ შეიძლება ცოტა ხნით რომ გარეთ დაგველოდოთ, ხო არ შეწუხდებით? არა, არა. ძალიან ხო მობრძანეთ. ვაი, ვაი, ვაი. მაინც მიღწევ, მაინც შენი გაიტანე. აი, ერთი წუთი ქალბატონო უკაცრავად. მადლობა. აი, თუ შეიძლება, აი აქ მოიცადეთ. ოხ, ცაცა. მოდი, მოდი. მიდი ცაცა, მიდი ცაცა. ჩემი მიდი ცაცა, მიდი, მიდი, მიდი. ცაცა რა, ოხ ცაცა. ხო მაინც მიაღწიე შენსას, ხო? ხო კმაყოფილი ხარ, ხო? წადი ეხლა და მელოდება ის საწყალი მოხუცი ქალის პაციენტი შემომიყვანე ეხლა. ოხ ცაცა რა. ოხ შენ რა გითხარი რა, ოხ ცაცა რა. მობრძანდით ქალბატონო. ოხ ესეთი. მობრძანდით ქალბატონო, მობრძანდით. აი აქეთ კარგი ცაცა, მე თვითონ მივხედავ, კარგი წადი ეხლა. კარგი, მიდი, ხო, კარგი, კოცნი, მიდი, მიდი, მე თვითონ მივხედავ. წადი, ნელა, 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 გიჟი ხარ, ნელა. აქეთ დაბრძანდით ქალბატონო, აი აქეთ დაბრძანდით. აი, ვაი. თუ აი, რა ვიცი, სადაც გინდათ იქ დაბრძანდით, დაბრძანდით, აი აქ დაბრძანდით, ხო, დაბრძანდით. გავაგრძელოთ რა, გავაგრძელოთ, ძალიან ხო რა. ერთი რაღაც უნდა გთხოვო, აი მე შვილო. აი მე აქ რა. რატო იცინით ქალბატონო? მოიცა, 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 ერთი წუთი რაშია საქმე რა, არა? რა ხდება? რა არის ეხლა მე ტყვით რა ხდება? შემთხვევით რაღაცას რო აკეთებდით, შემთხვევით ფოტო გადამეღო. აი შვილო, აი აი ქალბატონო, რას ესევე შემთხვევით შემიძლია მამამისს, ანუ თქვენ დირექტორს ვაჩვენო რას ლაპარაკობთ ქალბატონო? რას ოხ ცაცა, ცაცა რა? რა რატო ქალბატონო, რატომ იკეთებთ ესეთ რაღაცას? რა ქვია თქვენ სახელი რა ქვია ქალბატონო? ციცი. რა გინდ, ციცი, ოხ ცაცა, ოხ ციცი, რა გინდ ქალბატონო, რას ფეხში დავიღუპებთ ქალბატონო? შეგიძლია ეს მათ დამიძახო, სხვებისთვის ესმა. დაგიძახებთ, რასაც გინდათ იმას დაგიძახებთ. გადაკეტე ეხა კარები და მოკიდე ხელი. აბა, ძალიან შენ იცი შვილო. რა, უნდა ის გადაკეტე კარები, ჩვენ უნდა ვქნა? ჩემი გაშიჯვა დიდხანს მოგიწევს. მოდი, მოდი. აბა. გუგას სანჩიკა ძალიან უყვარს, რადგან რომ არა სანჩიკა უბანში გუგა ყველაზე დიდი კლდე იქნებოდა. გაუმარჯოს ბიჭებს, გაუმარჯოს. ბიჭო, სულ აქ როგორ დგახართ, ჰა? ნუ გამაგიჟეთ ბიჭო, სულ აქ როგორ დგახართ, სულ აი გეკითხები ბიჭო, შენ რო გამაგიჟე, სულ როგორ მოდიხარ შენ და სულ მაგას როგორ გვეკითხები, აქ რატომ დგახართ სულ, აქ რატომ დგახართ უსაქმოდ სულ. წადი რა სხვაგან ძმაო რა. დაპრაცინდი მიხა აი აა ხო, მართალი ხარ. ო და მართალი ხარ, ვალაპარაკე. ბიჭო. მოიცე ეხლა რა. თქვენ ძალიან ხო არ გამიბრატობთ. რამდენჯერ გითხრათ, აი აქ ტყუილუბრად უსაქმურად ნუ დგახართ მეთქი. უსაქმურად არ დაგინახოთ აი ეგ დამდგარი, თორე განყოფილებაში წაგიყვანთ, გაიგე ბიჭო. რა გინდა? ეხლა მე წავალ რომ მოვალ უსაქმურად არ დაგინახოთ აქ მეთქი გითხრათ. აგინა ჩვენთვის ვართ მაო ბირჟაზე. ეს ვინ არის ბიჭო, რაც ეს ფორმა ჩაიცვა სულ იმას აქნა რა. არც იყო კაი ბიჭი ვაფშე. აი ეს ერთი. ბიჭო, წეღან რო წავედი, რა გითხარით, ტყუილ უბრალოდ არ დადგეთ მეთქი, წეღან რო წავედი, არ გითხარით. რა ტყუილ უბრალოდ ძმაო, ჩვენ ვარ ძმაო ქუჩის მუსიკოსები ძმაო და უკრავთ. იმენა ქუჩის მუსიკოსები ხარ და უკრავ და მღერით იმენა. არ არის. აბა მიდი რამე იმღერეთ, არა, აბა და სიყვარული, აბა იმენა იმღერეთ, აბა რა მიდი, აბა წავიდა, აბა. აგერ ნახავ შენ თვითონ. აბა. წასეს დედა გამიჩითა. ვა, ვა. ჩემში შეჯვიო. აი, ვიცი, მერე? მერე, რაღა მერე. წასელზე ფიქრი არ მასავე. აი, ეს შენ. აბა მაშინ მოდი ეხლა ყველა ერთათა დროზე განყოფილებაში. რატო? იმიტომ რომ დროზე დროზე ამდენი დრო რა უნდა ბიჭო რა არ ჩამორჩე ძმა, წავიდა. აბა დროზე ყველა მიდი რა შენ დაუკარე რა აი დაკრულზე შენ დაკრულზე უნდა ვიარო. საქართველო მალე გაბწყინდება, შეისხავს არწივის ფრთებს. ცაზე თეთრი მკრედი აფრინდება, სიყვარულს მოგვიტანს ბევრს. ღმერთი მოფენს სინათლეს, ეს დღე მალე ინათებს, საქართველო გახდეს მთლიანი. ჩვენი გულები სიხარულით აენქება, ყველა ქართველის ოცნება ასრულდება. ჩვენი გულები სიხარულით აენქება, გვიხაროდეს მალე მალე საქართველო გაბწყინდება. კანზე არასდროს გამდგარა, სამშობლოს დასაცავად დამდგარა. ქართველი მებრძოლად დაბადებული, სამშობლოსათვის თავდადებული. თაბარი დროშით გადავიაროთ, ავწიოთ მაღლა, ავაფრიალოთ. თაბარი დროშით გადავიაროთ, ავწიოთ მაღლა,